Ძვირფასო მეგობრებო, დღეს საახალწლო გადაცემა ხდება ხოლმე სასწაულები და არაჩვეულებრივი ამბები უნდა მოხდეს, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ დღეს ჩვენმა ტროლ ბოტმა, ჩვენმა გუგამ და ონისემ იხუმროს ვიზე, რა თქმა უნდა ჩვენზე და ჩვენ შოუზე. დღეს მე და ონისე ზურაზე და ჩვენ ბენძზე ვიხუმრებთ. ნახე როგორ გეიყუჩენ, სტუმრებზე კარგად იცინით. ზურამანჯავიძე მერთხელ იმდეინდალია, ფორტეში მარტო გოგონები რჩებოდნენ. მიდიოდა ფორტედან. საქმეს მაგაშია რომ არა. ერთხელ ზურამანჯავიძეს ნიდო ახობაძემ უთხრა, თუ ჯგუფიდან წასვლა გინდა, ჯერ მე უნდა მომერიო. ასე შემორჩა ზურა ფორტეში. ჯგუფი ფორტე გასტროლებს რომ წავა. შეიძლება პატარა ეიფელის კოშკი დავაბარო. კი, მაგრამ მანეუში როგორ გინდა იპოვო პატარა ეიფელის კოშკი. ზურა ხშირად ამბობს, რომ ფორტეს უზბეკეთში ჯილდო აქვს აღებული. მიზეზი მარტივია, ვინ გადაამოჭრებს მაგას? ზურამანჯავიძეს 200 კაციანი ქორწილი მიყავს და მერე 200 კაცს მიყავს ზურამანჯავიძეს ახში. ზურამანჯავიძე იმ დღეს ღამის კლუბში არ შეუშვეს. რატო? ყანწით არ შეიძლება შესვლაო და ზურამანჯავიძე გვიან მოინათლა. რატო? ეგ რო დაიბადა, მაშინ ქვეყანას არ ქონდა სარწმუნოება მიღებული. ზურამანჯავიძე ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი წამყვანია. შენ რა იცი? ჩარკე ხელფას იღებს და ჩარკე პენსიას. დათო ფორჩხიძეს და ზურამანჯავიძეს ორივე საერთო მინუსი და პლუსი აქვთ. ზურას პლუსი ისაა, რომ ფორჩხიძე უკრავს მის პენსიას. და დათოს მინუსი რა არის? იგივე. დათო ფორჩხიძე სახეში მღეროდა. ახლა სად მღერის? ახლა სახში. დათო ფორჩხიძის სახე ერთადერთი სახია, რომელსაც 90-იანებში ახევას გადაურჩა. MTV ყოველ წელს 10 საუკეთესო მომღერას ასახელებს. დაასახელონ 10,000 და შეიძლება დათოც კი მოხვდეს. ადრე დათო ფორჩხიძე კაშკაშებდა, ახლა პრიალებს. დათო ფორჩხიძის თმები თურმე დათო ხუჯაძეს ამოუვიდა. დათო ფორჩხიძეს სინამდვილეში მელოტი არ არის. პარიკი აქვს გაკეთებული. დათო ფორჩხიძე იძახის ზესტაფონიდან მოარო და მართლა. ხო აბა, ზესტაფონი რა მოსატყუებელი ქალაქია. დათო ფორჩხიძის კონცერტზე 90-იან წლებში მამაც ჩემი არ დაესრო. ასე გავჩვდი მე. დათო ფორჩხიძეს სოციალური ქსელი რატომ არ აქვს? იმიტომ რომ სოციალურ ქსელს ურჩევნია სოციალური დახმარება. გოგით საბაძემ ჩემო თბილის ქალაქო დაწერა. გიაყანჩენმა ყვითელი ფოთლები. დათო ფორჩხიძე მეზობლის გასვენებაში 200 ლარი დაწერა. დათო ფორჩხიძემ ეპოქა შექმნა. რას გულისხმობ? რა ვიცი, თვითონ თქვა და. დათო ფორჩხიძემ კარიერა დაამთავრა. არ დაუმთავრებია. ამას ეძახი შენ გაგზელებაა ახლა. ამიკოზე ხას რო გონია ყველა სვალი აქვს, ტყუილია, სინამდვილეში ყველა სვალი აქვს და კიდე ორის. ამიკო ჩოხარაძე შეუძლია უამრავი ადამიანების პაროდია გააკეთოს. ამიტომ არ შედის ლიფტში, რადგან ლიფტში 4 კაცზე მეტი შესვლა აკრძალულია. ამიკო ბავშვობაში ხშირად ჩაგრავდნენ. ახლა გაიზარდა, ივარჯიშა და ნაკლებად ჩაგრავენ. ამიკო ზურას ასაკზე ეხუმრება ხოლმე, მაგრამ ზურას საერთოდ არ წყინს. არ ესმის და რანაირად ეწყინება. ბენჩი ძალიან ლამაზი და მოხდენილი გოგოები გვყავს. სიმღერით როგორ მღერიან? ხო შეიძლება მარტო კარგი ვილაპარაკოს. ანანო სამხარაძე საჩხერელია. მეტი არაფერი გაქვს სათქმელი. მეტი რა უნდა ვთქვა გოგოზე, რომელსაც მოჭიდა ვექმარი ყავ. თინაზე რა სიტყვი? თინას მხოლოდ მეგობრები ეძახიან ესე თორე პასპორტში მოხევის ქალო უწედია. თინა რაჭველია, ამიტომ ის
2024 წელს ხდება. კოსმოსიდან შეუიარაღებელი თვალით ჩინეთის დიდი კედელი და თინა ჯოხაძეს ჩანს. თინა ჯოხაძე ისეთი მაღალია. ამიკოს დღემდე არ ყავს სახეზე ნანახი. ონიშე, ლიზი მიყურებს. კი. გეუნები ვევაშები თქო. ლიზი დარასელია სული სახელი და გვარი. ვიტალი დარასელია შვილიშვილი ლიზი დარასელია. ლიზი დარასელია შეუძლია ნებისმიერი მეგრური კერძი გამოიჯახოს. ბედის სხვა წევრები გოგოებს სახეზე ვერ ცნობენ. ზურგით არიან აჩვევები. ლიზა, თუ რამე გეწყინა, თინას უთხარი. თინა ანანოს ეტყვის, ანანო დათოს. დათო ამიკოს ეტყვის და ამიკო მაგის თქმის მაგივრად ზურას ეტყვის 100 ლარი მომეცი და ჩვენს გვეშველებაო ახლა. დიდი მადლობა გუგას და ონისეს. დამდეგ ახალ წელს გილოცავთ რა თქმა უნდა და იმედი მაქვს რომ ჩვენ სტუმრებსაც ასე გაამწარებთ ხოლმე.